საფეხბურთო კლუბ თბილისის დინამოს ახალი ესპანელი ლეგიონერი ყავს საქართველოს ყველაზე ტიტულოვანი გუნდის ღირსებას 29 წლის მიკელ ალვარო დაიცავს ბასკი ფეხბურთელის ოფიციალური წარდგენა დღეს ბორის პაიჯაძის სახელობის ეროვნულ სტადიონზე გაიმართა მიკელ ალვარო დინამოში 11 ნომრიანი მაისურით იასპარეზებს ბასკმა ფეხბურთელმა ბოლო სეზონი ესპანური სეგუნდა დივიზიონის სტობილ კლუბ ნუმანსიაში გაატარა დინამოს ხელმძღვანელობის განცხადებით მიკელ ალვარო თბილისის დინამოს ევროპის ლიგის უახლოეს მატჩებში დაეხმარება ქართული კლუბის მეტოქე ფლეი-ოფში აეკი იქნება პირველ შეხვედრას ალექს გარსიას გუნდი ბერძნების წინააღმდეგ ათენში 18 აგვისტოს გამართავს და ჩვენი გუნდის გუნდში და სამივე მათგანმა უკვე გახსნა გუნდების აქტივი ჩვენ გუნდის ჩემთვის დიდი პატივია თბილისის დინამოში თამაში ეს ხომ დიდი ტრადიციების მქონე გუნდია. იმედი მაქვს ჩემი აკოფნის პერიოდში ჩვენ ერთად შევძლებთ წარმატების მიღწევას როგორც საქართველოს ჩემპიონატში ისე ევროსარბიელზე. ჩვენ თითქმის დავასრულეთ პროცესი და ალბათ არ ექნება პრობლემა პლეი-ოფში თამაშის, ნუ როდის და რადოზე თამაშ უკვე ალბათ წნული გადაწყვეტავს. სხვა მხრივ რა ვიცი ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ გავაძლიეროთ გუნდი პლეი-ოფისთვის და ეს ნაბიჯი სწორედ იმისათვის რომ გადადგმული რომ ღირსეულად წავიდეთ ათენშიც და თბილისშიც.